გორის რაიონის სოფელ მერეთში ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებმა ბიძინა ევანიშვილისა და ადგილობრივების შეხვედრის ჩაშლა სადეს სოფელ მერეთში სიტუაცია მას შემდეგ გამწვავდა, რაც კოალიციის ლიდერები ირაკლი ალასანიასთან ერთად საზღვრის პირა სოფლის მცხოვრებლებს ხვდებოდნენ. ამ დროს შეხვედრაზე მართველი პარტიის მხარდამჭერები გამოჩნდნენ, რომლებმაც ქართული ოცნების ლიდერებს რუსეთის აგენტები უწოდეს და კოალიციის აქტივისტებს სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს. ასევე დაწერა ჩემი ერთ-ერთი აქტიური წევრი ამ აქციისა და ქართული ოცნების წევრი ლიზი შავლოხაშვილი, რომელიც უგონო მდგომარეობაშია ცემეს დაქირავებმა ზონდერბანდერებმა, რომელსაც აძლევენ ფულს და დადიანა ესე შეკრებებზე კარგად მოგეხსენებათ და ატყობენ პროვოკაციას. ესენი არიან ზონდერბრიგადები, რომლებმაც არ მოხსეს უბრალოდ ადამიანებს გასაუბრების საშუალება. დღევანდელი დღით არც საქართველოს კარგი მომავალი ნაცდებოდა, არც ბრელდებოდა საქართველო. მოხსნენ პროვოცირებულები, დახვდნენ მომზადებულები და აგერ ახალგაზრდა გოგონა მათმა მოყვანილმა, ვითომ დიდმა პატრიოტებმა და სააკაშვილის რო იტყვენ მხარდამჭერებმა, აგერ შემაში ჩაკლეს ამის სასრო, რომ წაიყვანა როგორ იქნება მათი მდგომარეობა. ეს არის ტიპიური იდეოლოგია სააკაშვილის, რომ როგორმე დააბერისტირო საქართველოს მოსახლეობა, განსხვავებული აზრი არ უნდა გამოითქვას. ესენი რომ სააკაშვილის მომხრეები იყვნენ მხოლოდ და მათ ქონდეს განსხვავებული პოზიცია, მათ ამის გამოთქმის საშუალება აქვს და უფლებაც აქვს, არც ერთი არც არ გამოთქვას, მხოლოდ ყვირიან. ერთი მის დალადობა ჩვენ ჰქონდა შეხვედრა ჩვენს ხარდაჭერებთან, ხარდამჭერებთან. გასაგებია, რომ ყველა შეიძლება ჩვენი პოლიტიკა არ მოსწონდეს, ჩვენი ხარდაჭერები არ იყვნენ, მაგრამ მათ არ უნდა ჩაშალონ ეს პროცესი და არ უნდა დაარბიონ. აი რა შეიძლება. ჩემთან.
გორში ინციდენტის დროს ქართული ოცნების მხარდამჭერებმა ფიზიკური დაზიანებები მიიღეს. დაზარალებულები გორის საავადმყოფოში გადაიყვანეს. ერთ-ერთი მათგანის მდგომარეობა განსაკუთრებით მძიმეა. თავად ქართული ოცნების აქტივისტები ვარაუდობენ, რომ ჩხუბი გორის სამაშველო სამსახურის თანამშრომლების წამოწყებული იყო. ბოლო ინფორმაციით გორიდან პირდაპირ ეთერში ჩემს კოლეგა თამთა სანიკიძეს ვთავთ. თამთა, რა ინფორმაციას ფლობ დაზარალებულების ჯანმრთელობის მდგომარეობაზე? დიახ, გორის რაიონში დღეს მომხდარი ინციდენტის შედეგად დაზარალებულთა ნაწილი ამ დროისთვის უკვე გორის რაიონულ საავადმყოფოში არის გადმოყვანილი, სადაც ჩვენი გადამღები ჯგუფი ახლა იმყოფება. სულ დღევანდელი ინციდენტის შედეგად, რომელიც დაახლოებით 3 საათ ნახევრის წინ სოფელ მერეთში მოხდა, ქართული ოცნების 6 აქტივისტი, ასევე უშუალოდ სოფელ მერეთის 4 მკვიდრი დაზარალდა, მათ შორის ერთ-ერთი არის 72 წლის მამაკაცი, აგრეთვე 24 წლის გოგონა, რომელსაც ყველაზე მძიმე დაზიანება აქვს მიღებული, როგორც თვითმხილველი ები ამბობენ, მას სახეში იდაყვი მოარტყეს და აქვს მიღებული ტვინის შერყება. ცოტა ხნის წინ ეს დაზარალებული გადაიყვანეს გორის საავადმყოფოდან ჰოსპიტალში, გადაუღეს მას ტომოგრაფია და ისევ უკან დააბრუნეს რამდენიმე წუთის წინ, რა ახლა სწავლაში რჩება, თუმცა ექიმებს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ ჯერჯერობით არანაირი კომენტარი არ გაუკეთებიათ. რაც შეეხება უშუალოდ სხვა დაზარალებულებს, ისინი დღეს ინციდენტის დეტალებს იხსენებენ და მომხდარს ნაციონალური მოძრაობის მხრიდან დაგეგმილ პროვოკაციას უწოდებენ. დავიჭირა და მეორე იქაური ბიჭი იყო, რა ქვია, ახალდაბელი თუ რა ვიცი, სადღაურით მოყვანილები ხავდათ ბოქსიორები და აი ეს თავპირი დამიტრია სულაცებითა. ლევანიმა, ლევანიმ ერთხელ გამარტყა, მერე მეორედ გამარტყა, თან ვეჭირე ხელი და ისი მე 72 წლის კაცი ვარ, იმას დაგაუკლავდებოდი. რაც შეეხება უშუალოდ იმ ინციდენტს, მე ახლა ქრონოლოგიურად მოგიყვებით, თუ როგორ განვითარდა პროცესები სოფელ მერეთში. დღეს დაახლოებით 11 საათისთვის სწორედ ამ დროს იყო დანიშნული შეხვედრა კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს ბიძინა ივანიშვილს, ირაკლი ალასანიასთან ერთად. ის მოსახლეობას ხვდებოდა. როგორც ამ შეხვედრაზე მყოფი ადამიანები იხსენებენ, რომლებიც ქართულ ოცნებას უჭერენ მხარს, დღეს თილით შეხვედრაზე გამოჩნდნენ პედაგოგებიც, მათ შორის იყვნენ ისეთი მასწავლებლებიც, რომლებიც უშუალოდ სოფელ მერეთში არსებულ სკოლაში არასწავლიან და ისინი ამბობდნენ, რომ ამ შეხვედრაზე ივანიშვილის მოსასმენად იყვნენ მისულები. თუმცა, როდესაც შეხვედრა დაიწყო, ძალიან მალევე ამ პედაგოგებმა დაიწყეს სკანდირება შემდეგი ფრაზების: რუსეთის აგენტები, რუსული ოცნების ლიდერები. და სწორედ ამ შემდეგ უკვე სიტუაცია პრაქტიკულად უმართავი გახდა. ანუ დაიწყო როგორც სიტყვიერი, ასევე ფიზიკური შეურაცხყოფა უშუალოდ ქართული ოცნების აქტივისტებისა და აქციაზე შეხვედრაზე შეკრებილი ადამიანების მიმართ კონკრეტულ პიროვნებათა ჯგუფის მხრიდან, როგორც ქართული ოცნების აქტივისტები ხვდებიან. მანამდე შეხვედრის დაწყებამდე მობილიზებული იყო აგრეთვე სოფელ მერეთში გორის რაიონის სამაშველო სამსახურიც და სწორედ უშუალოდ ფიზიკურ შეურაცხყოფაში ამ სამაშველო სამსახურის წარმომადგენლები იღებდნენ მონაწილეობას. როდესაც დაინახეს, ძალიან ბევრი ხალხი იყო, გამოიძახეს გორიდან სამაშველო სამსახური. ჩამოვიდა თვითონ სამაშველო სამსახურის უფროსი კახა ლომიძე თავის ჯგუფთან ერთად, ასევე იმყოფებოდნენ ყუდის თანამშრომლები გორიდან, რომელსაც ავარჯიშებს ვინმე გიორგი კაბულაშვილი, რომელიც არის მონაწილე ბრძოლა წესების გარეშე, ეს ბიჭები ჩხუბობენ იქ. ამოვიდნენ იმის გამო, რომ პროვოკაცია მოეწყო და რაღაც ინციდენტი მომხდარიყო. ამათ შვენივრად გამოვიდეთ, შეიძლება ითქვას 6-7 კაცი გვიცემეს. ლიზი შავლუხაშვილი გოგონა, რომელსაც იდაყვი შემოარტყა ერთ-ერთმა ტვინის შეყევა აქვს მუზეუმის მდგომარეობაში. რაც შეეხება უშუალოდ გამოძებას, ჯერ ისევ უცნობია დაიწყო თუ არა გორის რაიონულმა პოლიციამ ამ ფაქტზე, რომელიც დღეს მოხდა სოფელ მერეთში გამოძიება. უშუალოდ შეხვედრას კი სწორედ ამ ფიზიკური და სიტყვიერი შეურაცხყოფების ფონზე უშუალოდ შეხვედრა პრაქტიკულად ჩაიშალა, რადგან აი ამ დაპირისპირების შედეგად ბიძინა ივანიშვილსა და ირაკლი ალასანიას ადგილზე შეკრებულ მოსახლეობასთან გასაუბრების საშუალება უკვე აღარ მიეცა. მადლობა თამთა, ეს თამთა სანიკიძე იყო გორში მომხდარი ინციდენტის დეტალებით.